დავიწყოთ, ესე იგი დღეს ჩვენი ჯგუფის შეჯიბრი ჩავატარეთ, როგორც იქნა, შაბათ-კვირას ვერ მოიცალა ნახევარმემა, თქვენივე დროს ჩავატარე პარასკევს 8 საათზე. ორ ჯგუფად დავიყავით, მაგდა დავიმატეთ, ორ ჯგუფად დავიყავით. პირველი ჯგუფი მოიგო ანა, მეორე ჯგუფი მოიგო ლუკა. ნახევარფინალებიც მოიგეს, შეხვდნენ ფინალში ერთმანეთს, ძალიან კარგი თამაში გვაჩუქეს და გაიმარჯვა ვიკა ინცუბიძემ, რომელსაც არ უნდოდა დღეს მოსვლა, ფორმაში არ ვარო, თუმცა ჯერ ფინალში გავიდა და მერე გახდა ჩემპიონი. გილოცავთ ვიკას. პერიოდულად სულ გვექნება ხოლმე შეჯიბრი. მოვახერხოთ იქნებ რომ შაბათ-კვირას შევიკრიბოთ, თუ არა და პარასკევს საღამოსად შეიძლება. გილოცავთ და დროებით კიდევ ვითამაშებთ.